მოგესალმა, თქვენ უყურებთ Geo Team-ის YouTube არხს და უყურებთ ამჯერად მორიგრძელ ეპიზოდს ქართული ფეხბურთელის შესახებ. Მანამ სანამ კვარა ზურიკოს მამარდაშვილის ოჩოშვილის დიდი გუნდების წინააღმდეგ თამაშის გამო გვექნებოდა სიამაყის საფუძველი ეს ბიჭი ჯერ კიდევ წლების წინ უტანდა ისეთ დიდ გუნდებს გოლებს როგორებიცაა Ajax-ი, Feyenoord-ი, PSV. Მას დღეს მხოლოდ ერთი გოლი აღწევს მოქმედ ფეხბურთელებს საქართველოს ეროვნული ნაკრების ბომბარდირობამდე. თუმცა მისმა 24 წლის ასაკში მიღებულმა გადაწყვეტილებამ ძალიან ბევრ ადამიანს ატკინა გული და გააოცა როგორია ევროპის იქით ფეხბურთი. Ratom gadațcute 24 წლის ასაკში MLS-ში წასვლა და რა ხდება ახლა მის გარშემო, ამას ყველა ერთად გავიგებთ. Თუმცა მანამ სანამ დაიწყებ ამ ვიდეოს ყურებას, აუცილებლად გამოიწერეთ Geo Team-ის YouTube არხი, მოიწონე ეს ვიდეო, დააყენე ზარისღლე კი მაშ ასე ვაკო ყაზაიშვილი Geo Team-ის YouTube არხზე. წავედით. დღეს გიქნება ყველაზე უახლესი საუბრები, ხო? რა თქმა უნდა, აბა ეხა ის ტყუილები და ისინი რა თქმა უნდა, არა, რა სამინახე ჩა. ტყუილგა შენ ლაპარაკი არ მინახეა, ტყუილს არ ნახავ. ლაპარაკი თუ რა მაგაზია. ბაბო, როგორ ხარ? და როგორ მიდის დასვენების პერიოდი შენთვის? Cargat, mădlova, vădă peri cargat aris, čempioni gauhti da visueneb. Magram, urcui rași ucă mețcă bădă, nene la ucă îmzadepi. Nu îmi bărși cebi čempionat, da rați toali gada olis got om čempionat eps, Korea sau cu sertirti qvălaze didi da sueneba, da sezonev șoris, cana mosam zadebal da itot. Rogur picro, pe cudia tu cargi? Albat, mă pricep că ăla peri mai individual pe burtelzi adamo ki de bulim, dar mă mai gata de ha. Coream de America și tot am așa obdis, sul America și tasu neba e grea, oritui. Da, nu da iți od deșen, brogori cu polma și adros da isu nu adros la gala că toda, ai mai gata ce tu sari cu ahali. Da, se od cuat, scoap scoap pe burtelzi veru itui. Da, rogor ucir, ta rogor forma ședia radro ce de bas, magram, ce am tu sa ahali ari hoda, upro, uiți, rogor, rogor ari da, anu ori tu e knehat, cum am dat, pe burtisa mașina treba treba da, tu e nahe ori smere, tu e gindaro, ita mașo, da, sunem sa acum arisea, magram, e picrom, hute cu ira mai ins, sa acum arisea pe burtisa. Și era un pro, e sahali ari ce am tu, ai roța ahali, o mașină, gagicer, da. Ei, rat cum am dat, ahali roi, ai indeni drum condaro, ai arbit sa dinam, e crisat sau sunle, ca ai ganu e cauic, ai la feriu nahet. Da, ise i horo, ai bolos drept, uit fluidit ro, ai droze ma uit desro, da uit schoda. E cu et meu rețele, me sa mete ina, meu tretele, cu aduli. Sezon srul deba, rap eriodit itișebi, asi procentit oarge și zgem. Ai asi procentit ro isoenep. Ți-a arigat, nu e sezonul, eu vom da urdeba. Tu ca ai sezonul în conda, la conda, e ti ori cu ira, srul da sune ba mac, ai srul burțarul e care vie, e ti ada. E ca zmagai de campioni, rog, au tu zang, ai sezonul în conda, da, e ca să se excentru eu aici. Mie e ce întâi sub pleba. Mie e ce întâi sub pleba, e. Ise damat cu arhar, da sune bi trovarji și stați că vă dați zare via. Ara, ara, mi doro, sul rogor, valiți, ai surul. Ai ati de gara, care e benori cu ira burți, promet de da sunt nebați romac, mai ins pe burți tamașup. Mini pe burți tamașup, da sunt mindero, porma și vico, da sunt rați oardi și opra. Șenze ga uige, da sa sunt nebați romac, am odis-o, e burți gara și arșe uzile, o sunt mindero, e tamașup, smartalia. Ei, olulge, olulge, ei, tamașup. An minus tamașup, minus tamașup, mi-o cuaz de an, mini pe burți. Da, calat bursa sa ma shopkhone, magram calat bursi sa da vesel gop tsvalo. Kasho mitkhra vakoze magari mini feghurchi aravin ar ario da ai saida gaomdinaria es qolaferi kuchis ai bavshobis ar vit alba zhan uqvarvar da. Anas vikturi iqo? Ho, ki. Ki ravi kho simartles idzakhis sul da. Qolaze magari gasartobi chentvis minis tamashia da qolaze magari chemiat feghurteli mashi chedis forma shotsa minis tamashobs. Sami tana gunali chamitvale saqvali mini mini sots tamashobt. Mini? Ai rotsa gineo sugunchi qavdes. Irreli ari. Vins fakhsendeba da ari viqeb tsvelebit, imetoro khan ari ro me ar gamovekidebi an wer davitsav taws da ukan kedeli midgas ari mamuchiko kobakhidze. Meore. Au magazin unda movipikro meore da mesamezde mosapikrebna drom chirdeba. Miqos ara puchars dar guchkareba. Kwekwe skili. Dar mi-a costat magazinul, am ajuns să-l pas mazlevs.
და მე სამი ჯემი უახლოეს მეგობარი და ძმაკაცი გურაგურა წეღარო კერეთ თამაშობს კი კარგი თამაშობს ინიციატორი ხარ აი დარეკავა მოდი დღეს ვითამაშოთ ბიჭებო კი პირველი ვიწყებ რომ აი ძალიან რომ მეშლება რომ მეკარეს მეკარიაკოს ჩემ ამინდაშოს ვიყენებ კარში რა და ეგ ბოლო ვარიანტია კი ეგ არა ეგ პირველი ვარიანტია იმიტომ რომ ძალიან მაგრა თამაშობს კარში კარგად გას რა და დიდი და კარში კარგად გას რა და სანამ დაურეკავ რაღაც 1 2 3 კაცი რომ შევიკრიბებით აი მეკარე რო არ არის ხან ჩემ ამინდაშვილი არ არის ხან წასულია რაღაც აი მან უკვე აი ძალიან რომ იმეშლება და აი ყველას ურეკავ და აი ვინც კი გამიგია რომ ფეხბურთს თამაშობს ბაკო ყაზაიშვილის პირველი ნაბიჯები ფეხბურთში 7 წელს ვიყავი რომ დავიწყე შემდეგ საიდან დაიწყო ეს ყველაფერი და ესე კონკრეტულად არ მახსოვს უბრალოდ მამაჩემმა მითხრა რომ აი თუ მოგეწონება ბურთი და პერი თამაშია და შემიყვანა ესე რომ თქვა და შემდეგ რავი ნიჩი აღმომაჩნდა და ძალიან მომეწონა და დღემდე ძალიან მაგრად გიჟდები და როარ ვითამაშო არ შემიძლია რა. თორემ პირველი ნაბიჯები ვაკოს ფეხბურთში აი ვინ შეამჩნია რომ შეეძლო ფეხბურთის თამაში და ამ სპორტის სახეობის ნიჭი ქონდა. ძალიან პატარაობიდან ხა ერთი ნახევი და ორი წლიდან ძალიან მოძრავი ბავშვი იყო. ისეთ რაღაცებს აკეთებდა რომ აკრობატული და რა ვიცი რა ძალიან ისეთი ბავშვი იყო და მაგრამ მოგრანიც არ იყო რა ქვია მავნე არ იყო ცელქი და რა ხო ისეთი რა და აი პირველ როგორც კი ბურთ შეეხო არ მოშორებია ბურთს რა სულ ბურთი და მე ახლა მეც მიყვარს როგორც ყველა ქართველს ფეხბურთი რა თქმა უნდა და გადავწყვიტე შემეყვანა ფეხბურთში იყო სადღაც 6 წლის ალბათ 99 თუ 2000 წელი ზუსტად არ მახსოვს ახლა ჩვენთან ზურგეთში იყო საფეხბურთო სკოლა ბასა იურიჩხაიძემ და სოსო გაგუამ ჩამოაყალიბეს იურიჩხაიძეს ეს ვეტერანი ფეხბურთელია და ჩემი მეგობარი ავარჯიშებდა იქ შუქრი კაშია და მე ვიყვანე რა და იქიდან დაიწყო შევნიშნეთ რომ გამორჩეული იყო რა სულ ეზოში ბავშვები ჩამოდიოდნენ თამაშობდნენ და როგორც ყველა ქართველი მივიყვანე ახ ბევრს უყარს ხო ფეხბურთი და ასე მივიყვანე ფეხბურთი და გაამართლა ყოველ შემთხვევაში მე იყო ბახმაროს ვარიანტი ბახმარო თემური ფოცხვერია ახთა თბილისის გუნდი იყო თემურის ყავდა ძალიან მაგარი გუნდი 93-იანების და 92-იანების გუნდს ახთა ბახმაროზე შეკრებაზე ახა ესეც ხო იცა ვის დაყავს ხო ბავშვები ბახმაროზე იმაში რა ქვია შეკრებაზე ფეხბურთელები და ეს ამას ვასვენებდი ოჯახს რა. და ამას მეტი რა ქონდა საქმე, როგორც ყოველთვის ბურთი და გუნდი ყავდა თავისი გაკეთებული და იქ ჩვენი ერთი ახლობლის შუამდგომლობით ამ ბავშვებთან ახლოს ხოვრობდა, მუხთა შეხვედრა მათი. და რამოდენიმეჯერ ითამაშენ. და თემური მე დაუძახა, ყვა იქაც გამორჩეული იყო რაღაცი და დაუძახა რამოდენი წლის ხარო როგორ ხარო და 93-იანი ვარო უთხრა და მოეწონა მისი ასაკი იყო. მაშინ თუ გავხსნათ მაგარი გუნდი ყავდა 13-იანების ახლა აღარ ჩამოთვლი ბიჭებს კი რამე ახლას ფეხბურთელები არიან და მაგარი გუნდი იყო რა ვინც კი ახლოსაა ფეხბურთთან და საბავშვო ფეხბურთთან და ეს პერიოდი ახსოვს ფოცხვერიას 93-იანები ძალიან ძლიერები იყვნენ და ასე მოხდით დამი ნუ როგორ შემთხვევაში შემომითვალა თემური ამოდიო ნახოთ დავილაპარაკოთ და მიიცხა პირდაპირ მიიცხა ხოთაშვილის რომ თუ კი წამოვიყვანთ მოახერხებ თბილისში ჩამოსვლასო ითამაშებს ეს ბავშვი ფეხბურთსო და ფისყალობით რა ვიცი ჩვენც ისეთ იმაში წამოვედით ჩემი ახლობლების მეგობრები ჩემი დედმამ ჩემი დის ოჯახის დახმარებით და ჩემი მეგობრების დიდი დახმარებით გვერდზე დგომით ჩამოვედით რა თბილისში ზოგადად როგორი ბავშვობა ქონდა როგორც იმ პერიოდში უმეტესობას თუ ქონდა ისაც გსურდა არა როგორც იმ პერიოდში უმეტესობას კი კი შენ თვითონ გაიცნო ეს პასუხი შენი აზრით ისაც პასუხობ რო როგორც იმ პერიოდში ყველა ხო და ზოგადად აი თუ გადაავლებ წარმატებული ფეხბურთელების კარიერას თვალს ხო ყველა ბავშვი შეერი იყო პატარაობაში აი ის სიტუაცია ისტორია აძლევს თუ არა იმ ადამიანს უფრო მეტ мотиваციას იმიტომ რომ ესეთი ფრაზა მაძღარი ბავშვი ბურთს არ დაძლევს აი ეს არის მე იმას არ ვიძახებ შეერი ვიყავი თქო მაგრამ ხოხტები რა ზგურიცო ხო ანუ მაგრამ ეხლა დღეს როგორც ბავშვები არიან სულთანაც ბევრი რა სათამაშოები ტელეფონები რაღაცეები ეხლა იქ ჩვენ დროს არ იყო და ეგ იყო ერთი განსხვავება რომ სულ ბურთი და ბურთი მქონდა გასართობი გელასთან რო ისა უბრალოდ მითხრა რომ
პირველად თემურ პოცხორიამ აღმოაჩინა ბახმაროში, როცა დასასრულად ყავდა წაყვანილი. Და დაუძახა ისაუბრეს. აი ეგ დღე თუ გახსოვს და ის კომუნიკაცია რაც ჩვენს და თემურ პოცხორიას შორის შედგა. Ei, rat cum am mai greu are ertiti, am pus gaza cu trebuie de ce ne scolem așa, anu, tăsul meu bătut avit tăsul meu bine, anu zic că te-am guri a bahmanu a ertia da, a xos vii avit da, ai cu thamă șobdit ubnis gundi vii avit, ra ubnis gundi thamă șobdit, pe bus da, ce am scolem bine, te vezi da gundi, romes romes a ertis adioni, avit da guindo da thamă și coelas, da își argamă de o dar oai, vărdișii, copilii, când ați venit cu ei tămâș, dar ați ținut gări, când ați venit modenze, ați venit tămâș obținut, când ați venit modenze, ați vărdiș obținut, nu da. Ați venit băuri nevii, când ați venit cu gundii, da, modi vii tămâș, dar etman e ciu, nu da, pirolii tămâș smerem, ei ori tămâș, ei se tipu, ei nu tămâș obținut, da. Nu mândam în așa, demoni pot scoi am da, magi smerem îți caro, tămi zahat sal că da, gămul care trăvii nevii, când mama ce mi-a numărit gămul mărtva da, șemdeg da, îți cu elapel. Radical, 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 Vacu Cazareșul este un sarico, ubrod gatatseba, logor, e burtist amași, da, un doda profesionalului pe burtist amași. Era moment ce mi-a spus amași. Icitra, seba, mi-a spus mașinul, ai tu, ai magazia, burtsuc, idi, di, an, puț, am ceasat smărshop, eu el, am ceasat smărshop. Da, avis, ah, e clar, ce am odis, că e uita, uburtot, e cer de ba. Tu, eu odnau, na, haos, tros da, imas, ai tamos, ar fi, uquars, și gijem, italian magra, uquars. Da, sa am dat nici ieri, tu argi, uquars, sa cum e hoci, agas donem de, agas sa ca, ca se mara, mere, alba, tu erga, ca se da. Rustat, am pe nimic, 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 am Asta a fost de a fost și o jachta nertă. E perioada când s-a fost. Ai luat adechită, dat o jachta, s-a zgaizat, s-a zgaizat. E rog, am fost. Nimic, rog, e ca mașina, dat cum am putut, poate, dar au ieșit, mă gândeam, e ca rog, cureb, ce m-aș fi mai zandit, dat cum poate, eram mires, rog, adgninda, este atitul izbau și zgamoro, șețul ăsta, aveam tic cureba, dat când de zarmat lierii, varda, vihariul ăsta, rog, dat cum poate, eram mires. Ca ghicer, da, de a calac și tam cu idareba. Ara, arga mi-a zis, imitor, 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 Ara, primul vizit e ari, cum vedeți, nu am avut nicio nicăuri, n-am copii, mă gândeam, este rău, când mă sun nicăuri, s-a scolvat, primul e cu imitul, sad regiun și roizer de bidat scolvat, da, sad ce am modificat, tipul și tu, dați gans scolvat, este scolvat, tele scolvat, e do sa și scolvat, de anu e zo, ce am avut de bine, arat cum nas hoagare mod, și gue va da amcil, da, mă gândeam, da, uite, primul e uite, gamic, da, mă gândeam, da, ca adul, da, cu el, peli, pe burtanitat. Saburtau și nu-ți acută, mai stai și în perioada de bauște, vei să uit, ți-ai învățat mai tare, ți-ai de pe aburt, da. Ai cam orice ulima ta mașe, vei vini cu len, da, viste, da, ti ta mașe, haos, rău, utrat, vinți trei, stai ca pe aburt, ta mașe, profesional pe aburt, elie. Saburtau unde vei ca ui olimpi. Anu olimpi, anu atit în sorcea modi, tertmeți, mi-a dat, Gheorghe Antonio Ico, da, tiho, ciolava, lașa parunașului, acitul Ildiani, au vin mehuar, m-au uitat, scrit la ze, dat scrit la ze. Asta e o istorie profilă. Da, și îndeg, ma credeam, ești sam, ți-am smerit, gada, vedi, ucă, nu s-a dat idee și ai... Sați, beuri. Sați, ești, trebuie, ce-am oslis, temul poțuieria asta, în tati, poțuieria Bahmaroși, Naha, da, dacă vorbim de bulitualia, unde avem niște noi simitori, și ele vă scoasă, scau, dar mă am de nana, și mă ramanda în aha. Ce am oi cu ana, tbilisi? Da, s-a dat tot cum ai zis, s-a sac și ucoe, tot cum ai zis, se birohte bodnen, mohda i se rome, da, vin niște nemati, n-a crebis, tavan tu ne latați, da, s-a burtalo și ți-a timp tu ne livi ca vida, ucoe mă vida,
Poțcoeriasgan, principiul ertat mușaobdit mașin ჩვენ, მაგრამ ესე მოხდა რომ რაღაც ამ მასაკთან მე მიწევდა მუშაობა და ნუ გამოსარჩევი იყო ნამდვილად თავის ტექნიკური შესაძლებლობები და არსენალით, თუმცა უნდა ითქვას რომ ფიზიკურად ძალიან ჩამორჩებოდა თავის ასაკს და 1-2 წელი დაგვჭირდა გუნდი რომ რაღაც ინდივიდუალური გეგმით მომზადება. Ucirea ta vidam fizicurat, cu tmeti oci cuti stui si comzat, ma gram ragat sa imgar cu euli, ori samic li smere, u care odesat, misi scheuli gahda, upro, curevi da gamzle, misi funcții urim dugomare oba, u care idle oda, imi sa șoale baș, otmus da ati cuti moi dan ze gada ad gile baș edle voda, u care srulat da id scota vișe sa zle vodobe bizgamom ceau nevada, e că campion șesar ce utama șepșie, ca sa dat utama șobdit, n-am dilat. Ავი ცი ერთ-ერთი ყველაზგან გამორჩეული იყო არა მარტო ჩვენ ნაკრებში არამედ მოწინააღმდეგე გუნდებთანაც. საფეხბურთო კარიერის განმავლობაში აი ბავშვობის დასაწყისში აი პირველი მედგასრება რა გახსენდება რა ბავშვს ზოგადად ისეთი უფრო მარტივად ამახსოვრდება რაღაცები და აი რა გიწინა პირველად? პირველად იცი რა გიწინა. არიყო ეგ იმაზე რა ქვია. ფეხბურთს არ ეხებოდა იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარ გუნჩი ვიყავით და აი ალბათ 10-დან 9 თამაშს ვიგებდი და მეათესაც აი იმსახურებით რომ მოგვეგოდა შეიძლება წაგვეკო ეგ დამთავრებულიყო რა და უფრო ფეხბურთის მხრივ არ ეგეთი დიდი წყენა არ მქონდა რა აი იცი რა იყო ბავშვობაში აა როგორ თქვა ჩი როგორ წელი უფრო უფრო ანუ ეს თემურსთან რო გადავედით ფოცხვერასთან ყველა ცდილობდა რომ სულ ერთად ყოფილიყავით და ეს ჩვენ ერთი თაობა გადაგვიყვანა ერთ სკოლაში. ანუ ერთი ოლიმპი სკოლა რო იყო, ოლიმპში ვიყავით ყველა რა და ვარჩევზე რო დავდიოდი, ხა შენი ბავშვები რო დადიან, რო იცი რომ შენი ბავშვები დადიან ერთად სკოლაში არიან, რა თქმა უნდა გაინტერესებს ვინ რა ნიშანი მიიღო და რა ახნა როგორ მოიქცა გაკვეთილზეა რაღაც და ერთ გაკვეთილზე მივიღე 3-იანი თუ 2-იანი არ მაქსოს რა და არჯიზე მოდივა რა და აი რო არ ელოდები არაფრისგან და უცებ რომ აი ვაკომ დღეს 2-იანი მიიღო და უცებ მოხდი აი ყურადღების ცენტრში და შემცხვა რა ისეთი იყო და პირველი ეგ მაქსოს დაავს და ისეთი წენა იყო რა პირველი და ისე ფეხბურთთან ხოგეუნებ ძალიან მაგარი გუნდი ვიყავით და იგებდით ყველა ყველა თამაში კი პირველი პროფესიონალური თამაში ფეხბურთში გახსოვს ვის წინააღმდეგ იყო და პირველი პროფესიონალური თამაში ვითამაშე განათხოვებით რომ ვიყავ აქ 4-5 თამაში ვითამაშე რუსთავის ოლიმპში და მე მგონი ეგ თამაში მომი ვისვე თამაში არ მახსოვს ნახდას იმიტომ რომ უფრო მახსოვს ტვენტესთან მქონდა მე 18 წლის რო ვიყავი ვიტესში და ეგ მაინც მე მგონია რომ პირველი თამაში იყო ჩემ შენ რუსთავთან ერთად ტიტულიც მოიგდა ეგ ფოტო თუ გინდა განახებ თუ არ გახსოვს კი სუპერთასი წითელი ფორმები ხო აღმართეთ მაგ პერიოდისთვის ახალგაზრდა ბიჭისთვის რაღაც ალბათ განსაკუთრებული მომენტი იყო მაინც ეგ დღე და აი რაღაც როგორი ემოცია იყო პირველი ტიტული კარიერაში ძალიან მაგარი რა თქმა უნდა იმიტომ რომ სულ აი დაბალ ლიგებში და პატარებში თამაშობდით აი ჩამოვიდა ლიგა და რაღაცები რო იყო და ანუ ისე მომიწია რომ ერთი თვე ვიყავი რუსთავის ოლიმთან ერთად რომ მეთამაშა და გამოცდილება მიიღო და რა თქმა უნდა ხა ისეთი თამაშები იყო რომ სუპერთასი ყველასთვის ძალიან მაგარი რაღაცა რომ მოიგონდა ჩვენთვისაც მეც მოვიგე და ძალიან გახარებული ვიყავ და პირველი ექსპერიმენტი იყო რომ აი პირველად მოვიგე რაღაც და ამის შემდეგ უკვე იყო პირველი უცხოური კლუბი არნემის ვიტესი ბეურმა და მათ შორის მეც ესე კარგად არ ვიცით როგორ მოხდი ნიდერლანდურ გუნდში ნიდერლანდურ გუნდში როგორ მოხდი და 21 წლამდედან 21 წლამდეში ვითამაშე მანამდე 17 წლამდეში ვითამაშე 19 წლამდე შემდეგ იყო ახალგაზრდური და პირველად ვიყავი თურქეთში ვიყავი, 17 წელს ვიყავი სინჯებზე ვიყავი მან ვიტესში და ძალიან მოეწონე მან და მე უმითხრეს რომ ვეჭველი ჩამომიყვანდნენ და კონტრაქტ გამომიგზავნებდნენ და მე ეგრეც მოხდა რა. ჯორდანიას დახმარებით მოხდა ეს ყველაფერი? კი, რა თქმა უნდა, ჯორდანიანო იყო მაგიტა, იმიტომ რომ ქართული პრეზიდენტი და რა თქმა უნდა ქართველების დამსახურებით. პირველი გასვლა იყო უცხოეთში. უცხოენაც არიწოდი. ნუ ჩახვედი იქ მიუხედავად იმისა რომ ორი ქართველი უკვე დაგხვდა გურამ კაშია და გიორგი ჭანტურია რამდენად გაგიჭირდა აი გარემოსთან ადაპტირება არ გამიჭირდა იმიტომ რომ შენ თვითონ თქვი რომ აი ორი ქართველი დაგხვდა თან ჭანტურიას ვიცნობდი ბავშვობიდან რაც წინან ერთად მოდიო არ ესე რომ ვთქვა და ძალიან კაი ურთიერთობა მქონდა მეგობრობდი
Da, am dat mehman la Beruși, da, cum am dat rogurți ca și el, rogurți cum zic capitanii, cu un cuimeru ce au edi. Da, am cam usili, cu un cuimeru ce au edi, pe vreo ragața cu asta la la, pe vreo ragața cuirci, este rut cu at, s-a pe vreo tot, pe gamă cu at. O a gocaz a ieșit listuis. Georgi Chanturi are istoria Adamiei, nu se spira de ticnos, da, tau și s-a pe vreo tot, nici o las de dișe urați, opa mi-a gena. Ei, atmon, zusta de grijă, dar nu mi-a gheti. Egeti magali pe burteli, vaușo vaši arauise nam konda, arauise nam konda pe burtina tamo še bi egeta Adamian. Egeti pe burtenza, da? Zan magali. Pe burtu ci zan ahlo Adamian bi khatir, tmai zuzdai. Mai tersa zan bijer gic hubia, tu gic hubia, cer tu mi zgamo, rasac, ai rogur zan marta, tau iz kariera, da? Rasmo goriu, natli miro nebi, cer tu meșleva. Ce mi međuare? Aha, dar tot mag pacte, mag cola prez gheke nu da sau bari alba pe urger. Iți era visete. Care ați mândru cu el as gulic cu de bara. Magram mai mai în Indonezia nici eri cu da. Indonezia mai în speaker de cu el aru mai în șez dorat să nu da. Nu putari cu dorat să nu gunci să suli cu mai în șez dorat. Dite pe urti e tamașa. Rada mai mai în sanam bolum de ardane ba mai în. Cu las goi bunaro, mi-ați da, e tan magrad visnop. Teli scoreba, să rog, goniarul teli scoreba, uiți, nu, prada. Mai în sume gonaro, sunt da blunde bota, da, dit, făcut si tam așa. Icro ce-a hodit, icro ce-a hodit și în, uite și, da, rogor, uite, da, cu un cartol, mașin ca așa s-a rit, nu, diger, da, iroli sau bari, sau celi sau bari, tu gaxo, tu coinșauri, da, rate mi-a zis, ari marta sau bari. Și mă gândesc că ar maxus, mă gândesc mai cantul la lui, chico, zana, du-la ce odit, Urtier toba și rau, că mi-au rămas am îndrept să-mi tumetez cartul la bi, s-a zgorgaret, taner dugunci, zan ahlos, rada ahlos, mai am aleșa dihar, it snob da, hai tarmo in nicolul de gheita da dihar, de tati ce ardi șop, de tati ce am, da, e pe burse ta duhure, da, nu zan aleșa dihar, rada mi-a tumit urtier toba. Nu ți-a sare tobe urigac. Ai video și rahteva, gicari rodaițo. Am un video, am un video, ai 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 ai cașostan, ai zmakatsuri urtier toba, ra periodul în ce am ochit cașostan, albat, sucue, oțios, dar trebuie să rog auhti, da? Titana, sucue, ce am zăhut, ți-l didia, da, ai oț, o supro, da, upro, dit gamos, le vas, uireb, dic, așos, rog, ureb, dit gamos, bebra, gata, aulob, di, dar atunci când cașoari, ce mi șulis natlia, da, zan, zan a fost soart, trai să rot contra. Ai im show, please, gadmo sa hedi, dan. Pe cuanșul sau oța Europa și da, aset ahagaza sa și ușut. Ai razi nervut cu o zi, da. S-a nervulos, mă tira, indeni, dar avit și da, ager, mă tira, da, mi-sma, es cu zoc, sconia, roes, araperi, da, ca tu amezi, lizbau și au ușut Europa și, tu mi-a dat sa runda i-o scho, ca i-a cmeze i-o, dar cum am dat asulim, magram. E nacarit s-o dat avidan, merechi de masalul lui Ragața Isaul, la ce-am ocalit, da, da. Italian znelia, pe vrii scoa ca ulili, mă cletra, nerviul oba. Ce dați, e vorba, și aveți cuvinte, e dan, vezi, tau idan, ve, dacă al de gazul, imezi, nacrebe, și tu, ca dafri, ne gadu, frina, pa, e seni, uțe, da, da, gada, sule, gada, musula, sua, cu ecne, și da, tu, tu, frina, uite, ca frina, ragațe, e se ragațe, și aveți cuvinte, mi-tru, mașinii, scăpă, da, te cumeți, da, nacrebe, bi. Am spus, le-a nacrebi ca mobilele, ia, stați, e vorba, te cumeți, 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 la vise, uzda, ahal gazul, le-a nacrebi și natama, și vi, da, iubeți cuvinte, ragațe, ne, tam, imas, mai, da, și o rebas, vermi, iubeți cuvinte. Nu e ti perioada, ahal ce a sulit roico, tot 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 ahal ce cartul lui pe urtis, ertertic, gamorceul, persoana guram ca și ea, didișueva, e cost contuis.
Guram Kashias, Dahuedra, Mastan Hopna, Vakos Visigo, Aris, Albat Ravici, Irteti, Didi Nabijida, Didi Gurzomito, Guram e italian, Didi profesionali. Da, mă așteptul om guram Didi Muachtina Mazera. Anu, Didi Didi am să Didi am să da, Irdebada regimi, sori coeba, da, mic David Sre, iseț horeba, rogor sportsmen. Tu iro, ako si irdeba sori coeba, maga sakshi, ducat, tramit, alia, iseț, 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 Magram raiza, ce ha, a cine rog cu revgavida, a ce ai zotat, mai ce ai da. A nu cred că este guebi, da, mai ce da. Așa gueba. Așa gueba, zeh, pe roli sa mi-o tritue, mai ce ne li-a dat cum. Am șem de telefon, da, nu. Vite și șeni opni pe rioci. Da, zogă, trim de egria. Zalian pe uri, set pe urte, li tamaș, absolut, șem de cada discargunci, da, magari cariera, cum bolo, este. Ei de gori da, o de gori da, ma unti maxende bian. Ei vini cu ne camurceul pe urtele bi, si in perioadei visanat velaze magar de grozunobdi viteshi opnizros tausi. Si in si imtai uharda albat conda gar coli comunicatie sa ne gunde lepte. Velaze bonistan boniro gasan. Ei magastan tan magar formasi cu zan zan magari cu magastan mumitia didi cani ana magram sac misero. Uite, dar o gurimă, tamașe si hodara, si tamașe bulovi, ca uite, argi șef, zăz, tamașe, zăz, mă guiți, iar tat. Chidei, ho properi, ho romeliț. Dei properi, ai zan, magari pe burteli, ho ai tipi arazu sarcer de voda, ai dezdar voda, dai, wangin ca liți, ho. Chidei, zan, beuri, rai, se te biro, ai vins Chelsea, dar nicio gana, ho rebuli, zan, beuri pe burteli, ce intra, rada, sunt, se udat. Ce ai dat mașii, da, dar asta se iau noi, magari ca ai pe butele vii. Fini, ho. Cacuta, ca s-o. Ca el cacuta. Ca el cacuta. Și e gile, da, mi se ahlă pe butele, uite, sunt drumintele și am de gobdan, a trușit să mă uiți, e tamași. Romelic, ai țalie în magari, ho, da, veri tamașa, veri pe burte. Ai cacuta. Magi doga ma zahar magari cu ai mars, ai cu el a pericunda, da o argi chef sa zai tipi da prina, da la, da la nu aruici mai la to, la to agar cam multe da magi smele aruici. Hasiate este problema cu orconda. Bici? Hasiate bici. Aruici. Da pericit mașina ai vinți tau idan, ari cu iset cam multe uli. Da, uite pe aici se mă umat, aro, magra ita mașa. Ico, hoare negit pe urtele, bici se. Și eu tau din sebe, era cam uicino, stau, mă gândeam prah, ucep, zan, mă gardom nezi. Ai margine în soli, cu Dixi, cu Kevin Dixi, dați zi. E hedat, e zi, e perfiorent. Ai ce teme ore, gunci, hoda, roșie, e hedat, e zi, zburti, ca cele bari, sunt, da, zan, mă gardom omata. Zan, beuri, cu martva, e hai, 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 e Așa o să zic, Zalian pe Uriksmeni, a fost liderul de capitan Zeda.
Aici. Așa se vei urgi tu aici. Așa îi tuiți. Îmi tuiți. Și în toali dana cu ligurăm căștia mi da. Mă uiți mi-a rogorie ca să așteptă. Da, e rar rulli conda, zgodat, uite și opnezor să urți capitan. Aici, are, mai... Ela stui serti, albat, rogor, ela stui dana cu ligurăm, e gheti, o ce nu s-a simțit, ro, ce nu s-a ca rogor, didiți mai, vrei, da, anu liderii ar atcma unda liderii cu ai sagartolos nakrebshi upro upro bolos gaixna bolos 3-4 წლის განმავლობაში რა სადაც მაგას უმეუნებოდი რომ აი სადაც ვიტესში მოუწია 23-24 წლის უკვე კაპიტანი იყო რა და აი იქ სულ ლიდერი იყო და აი სულ უმეუნებოდი რომ მეთქი აი აი ნაკრებშიც ესე რა ნაკრებშიც და აი ნენელა და მერე მოვიდა გაშოს დროს და ეხა ნუ გაშო ერთ-ერთ ცნობილ ვიდეოში ისე უყაშო, ყובה რო. ჩამოვიარეო გასახტელშიო და ყოველშენ ჩაურტყა ხელიო და ვაკო თმესწორს მე არ მაგწმები და ვერ განახე ხო. მან მართლა ეგრე იყო, ანუ აი ვიზუალურ ხარეს აქცევი თამაშში ყურადღებას? არა, ალბათ ერთი შემთხვევა იყო ეგეთი. და მადამაიც მაშინ მოუწია. მადამაიც მაშინ მოუწია, არ არსებობს რომ იმეს ეთქვა რომ მე სარკესთან დიდი ხანი ვდგები და ძალიან ვაქცევ ყურადღებას რომ როგორ გავალს თამაში. ალო. ალბათ ერთი იყო და ეგ მოუწია. საუკეთესო მატჩი არნემული ისტორიიდან. საუკეთესო მატჩი ორს ვიტყვი ალბათ. ერთი იყო ფეინორთან ქონდა გასვლა 4-0 მოიგეთ. და მეორე იყო აიაქსთან ქონდა გასვლა ვიტეს და მანდაც 4-0 მოიგეთ და აი ძალიან მაგარი შეგრძნება იყო. აიაქსს 4-0 მოუგებ. ეთას აიაქსთან თასის თამაში იყო და ფეინორთან ჩემპიონატი. რა მოგცა ვიტესში თამაშმა და აი რა გასწავლა თუნდაც იქ უკვე პირველი ევროპული გამოცდილება იყო და რო შევაჯამოთ ეს. აი რა როგორ შეგცვალა თქვა წლების შემდეგ. იცი რა ალბათ მეც თავის დროზე რაღაცებს ვერ ხვდებოდი რომ მეუბნებიან რომ აი ბევრი უნდა შრომო აი ხო იცი აი დიდები რო გეუბნებიან რა და რაც უფრო წლები გადის მით უფრო მე ხვდები რა ფეხბურთელი რომ აი ყოველ წელს ვითარდები და ყოველ წელს რაღაცა ახალს სწავლობ რა. Da, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როცა გიწევს მაგარ ფეხბურთელებთან და მაგარ მწვრთნელთან ერთად ყოფნა რა. ძალიან ბევრს მისცა ევროპულ ასპარეზზე გასახანი ვიტესმა და აი შენთვის განსაკუთრებით რო არ შემეშალოს, მაგარი იყო 2014-15, 2015-16 წლები, როცა 24 გოლი გაიტანე ჯამში და 10 საგოლე პასი გააკეთე. ისეთ გუნდებს გაუტანე, როგორც იყო აიაქსი, ფეინორდი, თითქოს ყველა გავიდა ევროპაში. აი რატო ვერ მოახერხა აი ამ სტატისტიკით ვაკვაზაიშვილმა უკეთეს გუნდში წასვლა ვიტესიდან? აიცი აი იყო აი იყო რომ დავჩენილიყავი ვიტესში. ძალიან კაი სეზონი მქონდა როგორც თქვი და მაგის შემდეგ გამოჩნდა ლეგია, რომელიც თამაშობდა ჩემპიონთა ლიგას და ჯგუფში ყავდა დორტმუნდი, რეალი და სპორტინგი. ძალიან მინდოდა რომ ჩემპიონთა ლიგა მეთამაშა რა, ჩემთა ლიგაზე რომ გავსულიყავი და რომ ესეთი გადაწყვეტილება მივიღე რომ წასულიყავი ლეგიაში განათხოვრებით რა, რომელსაც ალბათ დღემდე ვნანობ, მაგრამ როგორც ფეხბურთელი ძალიან განვითარდი და ბევრი გამოცდილება მივიღე მანდაც რა, იმიტომ რომ ანდრო ჩავედი ვისაც ვინც წამიყვანა, ანუ ტრენერი, მწვრთნელი ვინც იყო, ვინც წამიყვანა, ერთ კვირაში გაათავისუფლეს რა და მოვიდა აკადემიის მწვრთნელი და მაშინ ცოტა ამელია ურთიერთობა და მაქედან დაიწყო ეგ ჩემი ან ასე თქვა ლეგიაში რომ ჩავარდა მქონდა რა. ვაკო ამ ყველაფერს შემდეგ უკვე იყო ვარშავის ლეგია, მაგრად მახსოვს ნაკრების შეკრებაზე იყავი და იქ არ მოგიწია გადაფრენა, იმიტომ რომ მეგონი ბოლოს წინა დღე იყო თუ ბოლო დღე იყო და აი საიდან გაჩნდა ვარშავის ლეგიაში გადასვლის ვარიანტი? აი ნახო ნაკრების შეკრებაზე ვიყავი და რომ მოვიდა ესე მოწევა რომ აი ესე ვარშავის ლეგიას უნდა მწვრთნელს უმდიხარ, ძალიან სასიამოვნო იყო და რა თქმა უნდა მე რომ ნახე რომ ჩემთა ლიგის ჯგუფში იყვნენ და რეალთან მომიწევდა თამაში და დორტმუნდთან და სპორტინგთან, ანუ მაგან გადაწყვიტა ალბათ ეგ რომ მინდოდა რა წავედია. ლეგიამდე როგორც მახსოვს, რაღაც ვიტეში თქოს აგერია ცუდა სიტუაცია მწვრთნელთან. ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი ამის თუ უბრალოდ აი ჩემპიონთა ლიგა? არა, ამერია ეხა ჩვენებად ხდება გუნდში, როცა ხარ დიდი ხანი, შეიძლება რაღაც ერთი კვირა ითამაშო, ერთი მეორე კვირას ვერ ითამაშო, მაგრამ
ესე რომ რამე არეულიყო, ეგეთი არ მოგვთარა არაფერი. Უფრო ჩემპიონთა ლიგის გადაწყვეტილია, უფრო არ მთლიანად. ჩემპიონთა ლიგის გა. წახვედი ლიგაში ძალიან მალევე მწვრთნელი შეიცვალა. ამ ყველაფერმა არია ბევრი რაღაც. ამ ყველაფერმა არია ძალიან რაღაც და ფსიქოლოგიურად ძალიან ძალიან ცუდად იმოქმედა ჩემზე და აი განცა რო არ ყოფილიყო, ალბათ არ მართლა გავგიჟდებოდი, იმიტომ რომ ყოველდღე მხედავდა რომ აი თითქოს დეპრესია ცოტა უხეში სიტყვა რო თქვა მაგ თემაზე, მაგრამ ანუ ძალიან დადგმული ვიყავი და ძალიან იმოქმედა ჩემზე რომ არ ვთამაშობდი და განცას ამას რო უყურებდა და რაღაცა ძალიან გვერდში მედგა და ანუ მაქიან უფრო ერთად დავაღწიეთ თავი ესე რო ვთქვათ რა. კი, ძალიან რთული პერიოდი იყო მართლა ეგ პერიოდი. მაგრამ ფიქრობ, რომ თავისთვის კარგად გამოიყენა. იმიტომ რომ იქამდე რომ დღეში ერთხელ ვარჯიშობდით, მაშინ დავიწყეთ დღეში ორჯერ ან სამჯერ ვარჯიში. ანუ მთელ დღეს ვატარებდით ვარჯიში და მაგით ვერთობოდით ხოლმე, ანუ მეც და ისიც. და ფიქრობ, რომ ძალიან კარგ ფორმაში მოვედით ერთიც და მეორეც. მაგრამ ისთვის ძალიან რთული იყო. აი რომ მოდიოდა სახში, აი ყველა ეს სუცუცხასიაზე იყო, სუცუცხასიაზე იყო, ძალიან ნერვიულობდა რა არა თამაშებდნენ. ცნელი როცა შეიცვალა, ახალმა წვრთნელმა უთხრა, რომ მე შენ არ გიცნობ და ვაკოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია წვრთნელის მიდგომას მასთან. თუ წვრთნელი არ ენდობა, ანუ აზრი არ აქვს, ხო, უჭირს გახსნა და ვერ ანახებს იმას, რაც უნდა ანახოს რეალურად. აა ვინაია ვაკოს ცხოვრებას ბევრ ინტერვიუს ვერ ვიპოვით, ესე ხალხი კარგად არ იცნობს და რაღაც ისეთი შავეჭილი ვარ ჩება, რომ ესე მოსაზრებას აქვს არსებული ფლება, რომ ძალიან პოზიტიური ადამიანი ჩანს, მაგრამ ასევე ჩანს ბიჭი ბუტია ბავშვის ხასიათით. ეთანხმებია მოსაზრებას? არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ვაკოს აქვს ძალიან კარგი ხასიათი, ძალიან მაგარი იუმორი, ძალიან კეთილია და ყველა მის მეგობარი გეტყვის მაგას. Ну, ეხა შეიძლება რაღაცებზე ბრაზდებოდეს და ისე გამოხატავდეს, მაგრამ რავი, ყველა ადამიანი ბრაზდებით რაღაცაზე. ერთ-ერთი ესეთი მოსაზრება არსებობს, თუნდაც გულშემატკივრებზე და ხალხის აზრით, რომ ვაკო ყაზარაშვილს ხანდახან აქვს ბუტია ფეხბურთელის ხასიათი. აი როგორც მშობელი ეთანხმები თუ არა მოსაზრებას და აი მშობლის გამოსახედიდან როგორი ხასიათის არის ვაკო ყაზაიშვილი? ვაკო ყაზაიშვილი ახლა ჩემი გამოსახედიდან როგორი არის, აბა იცი რომ არის ადამიანი, რასაც უნდა აკეთებდე, რასაც არ უნდა აკეთებდე, ხო? ზოგს შეიძლება ჭირდება რომ რაღაცა ის გაუკეთო რა, ესე მაშინ ყავდეს რომ დაპრეს, ხო? ამას ჭირდება რომ უმეტესობასაც კიდე რომ წაახალისო სიტყვაზე და ნდობა კონდეს და რაღაცა ასეთი რაღაცეები და რა ვიცი ახლა რა გითხრა, რაღაც თუ ხედავს ხალხი და ამჩნევს რაღაცა ასეთ რაღაცა შეიძლება არის, მაგრამ უფრო ის უნდა და ბავშვობაშიაც აი ძმასთან ურთიერთობაში მეგობრთან როგორი ხასიათი? ძალიან გახსნილია და ძალიან ახლა მის გულში რა ხდება ყოველ შემთხვევაში ასეთ რაღაცას ჩვენთან ჩვენ არ გვაგზნობინებს რომ თვითონ რამეზე გაბრაზებულია ან რაღაცა. შეიძლება კარგია რომ გაგზნობინოს და გამოხატოს მისთვის, მაგრამ რა ვიცი ასეთი არის რა და ჩემპიონთა ლიგაზეც ითამაშე, თუმცა ბევრი არა პირველ ტურში და ბოლოს ყო რეალთან. იმის გამო რა სიტუაციაც ქონდა ლიგაში. შეგრძენ თუ არა ამ ტურნირის გემო თუ ბოლომდე ვერა? ანუ არის ჩემპიონთა ლიგა ის რაზეც დაპარაკობთ რო დიდებული თუ? ანუ იმიტომ რომ ძალიან ცოტა თამაში მომიწია რა თქმა უნდა, მაგით ვერაფერი ვერ შევიგრძენი, მაგრამ ერთი რაც იყო რომ ვითამაშე ბერნაბეუზე და აი მართლა რომ აი ისეთი სტადიონი იყო და ისეთი გარემო იყო რომ აი რომ FIFA-ს რო თამაშობ და რო შედიხარ და რო ხედავ რა სტადიონს, ზუსტად მეგონა რომ მართლა აი FIFA-ს თამაშობდი, აი ესეთი შეგრძნება იყო. მახსოვს ლეგიას იმდროინდელი წვნელის ბესნიკ ჰასის კომენტარი, როცა შენს არ თამაშზე კითხეს და თქვა რომ იმიტომ არ დავაყენე რომ ფეხბურთელებს ჯერ კარგად არ იცნობს და ნომრებით მიმართავსო რა. აი ეს მართალია, ესე იყო ეს ყველაფერი. ვიცი, იმიტომ რომ მაგას ესე რომ ვთქვა, წყალი ქონდა შემდგარი და მიდიოდა და მე მითხრა რომ მაგის გამო ჩავედი და მითხრა რომ შემჯერ არ იცნობ ფეხბურთელებსო და ალბათ ცოტა გაღიზიანებული იყო პრეს კონფერენციაზე და ალბათ იმიტომ თქვა ეგეთი კომენტარი. შენი აზრით ლეგიაში წასვლა ასე უცბად, აი ბოლო დღეებში გადაწყვეტით,
Աշկարտան Նիդերլանդերից է սուստի լիգաշի, խոլոտ չեմպիոնთა լիգის 6 თამაშიცვის. Շենի կարիերից თავრიშიც დომა? Არა, არ ვფიქრობ, რომ სუსტი ლიგა იყო ნიდერლანდებს და დღესაც არ ვფიქრობ, რომ სუსტი ლიგა უნდა იყოს ჰოლანდიაში 2-3 გუნდია ისეთი, რომელიც ევროპული დონეზე ჩანს. Და როგორც ჩემპიონატს ვერ ვიტყვი, რომ ჰოლანდიის ჩემპიონატი ჯობია პოლონეთის ჩემპიონატს. თუპირიქით არ არის, რა და შეცდომა იყო ალბათ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა არ მომიწია იმდენი თამაში, როგორც მეგონა რომ ვითამაშებდი, მაგრამ მეორე მხრივ კიდე ერთხელ ვიძახი, რომ ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე და ძალიან გამოძლიერა მაგ ტრანსფერმა, ესე რომ ვთქვათ, იმით რომ ანუ ფეხბურთელს შეიძლება ერთი კვირა, მან მივხვდი რომ ერთი კვირა შეიძლება ითამაშო და მაგრად იყო და მეორე კვირა შეიძლება პირიქით ყველაფერი შემოტრიალდეს. ახალი წელი მოდის, გილოცავთ დამდეგობა ახალწლებს და შეგახსენებთ, რომ ჯეოთიმის სპონსორია ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომელიც შეიძლება შეეძიროთ ნიკორას, ლიბრეს, კარფურის და ახლა უკვე ფრესკოს მაღაზიათ აქ სელშის და თქვენი საახალწლოს უფრო დაამშვენოთ ამ უგემრიელი ენერგეტიკული სასმელი და დაეხმაროთ ჯეოთიმის განვითარებაში. Ვაკო, შენ თქვი რომ დაბრუნდი, უნდა დაბრუნებულიყავი ჰოლანდიაში, ნიდერლანდებში, წვრილთანაც ჰქონდა საუბარი და ყოველთვის მოულოდნელად 24 წლის ვაკო ყაზაიშვილი ამერიკაში აგრძელებს კარიერას. Რა იყო იმელეში წასვლის თავარი мотиваცია? Რამდენიმე წლიანი კონტრაქტი, ფინანსური კარგი უზრუნველყოფით თუ შენი გარდაცვალებიდან კარიერის გაგრძელება უკეთეს ადგილას? Პირველ რიგში ის იყო, რომ ისეთი სეზონი მქონდა, რომელსაც არ ველოდი ლეგიაში და შემდეგ ვაპირებდი, რომ უკვე უნდა ჩავსულიყო ჰოლანდიაში უკან დამეწყო არჩევნები არნემში, მაგრამ გამოჩნდა სანხოსედან სპორტული დირექტორი, რომელსაც დამირეკა და ესე ვთქვათ, დამაჯერა, ცოტა ისეთი თქვა მია, მაგრამ ანუ მითხრა, რომ შენ ჩემზე უნდა და გუნდისაწყობა და ძალიან დიდ მომავალს ხედავდა ჩემში, რომ აი ამერიკაში წავსულიყავი და სულ მეუნებოდა, რომ ჩემს ირგვლივ გუნდი უნდა აეწყო და რა თქმა უნდა ფინანსურადაც კარგი პირობები იყო რა. 2014 წელს რაღაც მაგალითს მოვიყვან, რომ უფრო კარგად მიხვდი, რაც გიკითხები. 2014 წელს, როცა ალექსი სანჩესი ბარსელონიდან გადადიოდა სხვა გუნდში, ჰქონდა ორი ვარიანტი, ლივერპული და არსენალი. Сус холод იმის გამო არ გადავიდა ალექსის სანჩესი ლივერპულში, რომ ის მეუღლეს არ სურდა ლივერპულში ცხოვრება, უნდა და ლონდონში ცხოვრება. არ არის ახალი, რომ ფეგურთელები მეუღლეების აზრს ითვალისწინებენ. ხო. ეს რაც მაინტერესებს, MLS-ში გასვლის დროს მეუღლის რჩევა ხო არ იყო, არ სურვილი, რომ ამერიკაში წასულიყო სათამაშო და საცხოვრებლად. არა, იცი რა არის, ჩვენ ერთად წვიდავთ ყველაფერს და ერთად გვაქვს რაღაცა ურთიერთშეთანხმება გვაქვს, რომ ისე რომ მაგალ ერთს უნდოდეს და მეორეს არა, ეგეთ რაღაცა არ ყოფილა და ამ შემთხვევაში ორივეს პირველი მე მელოდება, რომ ჩემი რეაქცია რა იქნებოდა და მაგის შემდეგ წამოყვებოდა და ჩემ გულში იდგებოდა საზამანწოსულიყავი, მაგრამ ამ შემთხვევაშიც როგორც სხვა ყველანაირ თემაში ერთად გავიარეთ და ერთად განვიხილეთ და ორივე მივედით ერთნაირ პასუხზე. თუმცა ვარ ფეგურში დიდ ფეგურთელების მოგლების აზრს ითვალისწინებენ და აი როცა ეს ვარიანტი გამოჩნდა ამერიკის, შენი პოზიცია რა იყო? რა საუბარი ქონდა ვაკოსთან? ჩემი პოზიცია ის იყო, რომ რა თქმა უნდა ამერიკაში წასვლა ყველა ადამიანს უნდა, ხო? მეც მინდოდა, მაგრამ ვაკოს ფეხბურთს რა შეეხება, მთავარი იყო ვაკოს კარიერა. ნებისმიერ ადგილას წავიდოდი, სადაც საჭირო იქნებოდა. არა აქვს მნიშვნელობა ამერიკა იქნება თუ რომელიმე სხვა ქვეყანა, ყველგან წავყვები, სადაც შეიძლება რომ წავიდეს. და სადაც მისთვის კარგი იქნება. სანხოსეს გარდა იყო ვარიანტები, ან სანხოსეში როცა წახვედი, ეს იყო ერთადერთი ვარიანტი შენი კარიერის სხვა გუნდში გაგრძელების? სანხოსეში რო წავედი, ის იყო, რომ პირველი ყოველ წელს MLS-ში, რაც ბექემი ჩავიდა იმის შემდეგ, კაი 5-6 წლის შემდეგ ყოველ წელს ვითარდებოდა და ისეთი სახელები და ისეთ ფეხბურთელები ჩადიოდნენ, რომ აი დღემდეც ეგრეა, რომ ყოველ წელს უფრო და უფრო ვითარდება და უფრო ძალიან მაგარი ცნობადი ხდება ფეხბურთი ამერიკაშიც რა. ყველა ისეთი რამდენი ფეგბურთელი იყო, ხო, რა თქმა უნდა, ჩასული. ერთ-ერთი მიზეზი ეგეც იყო, მეორე ეგეც იყო, რომ კონკრეტულად მაგ დროს არ მქონია ისეთი არანაირი შემოთავაზება, რომ ასე ვთქვათ, სად ევროპულ გუნდში ყოფილიყო და ჩემზეც ბევრი დაიწერა რაღაც კომენტარები, რომ რატო წავიდა რაღაც, აი თუნდაც კორეაშიც რო წავედი, შემდეგ რატო წავიდა და იცი რა, კონკრეტული ესეთი არაფერი არ მქონია. ერთ-ერთი რაც იყო, იყო კორეა, როცა მე ორი თვე ვისვენებდი, რომ ესე ოფერი, სადაც მე და მაგიდაზე იყო კორეა და მაგიტო
თან ძალიან კაი გუნდი იყო აზიის ჩემპიონთა ლიგაში მოგებული და მაგით გადაწყვიტა მაგით წავედი ეს იმიტომ ლაპარაკობ რომ просто იმდენი კომენტარი და ის დაიწერა რომ ჩემზე რომ რატო წავიდა კიდევ ერთხელ მეუბნები რომ კონკრეტულად ისეთი არაფერი არ მქონია გიორგი დევდარიანის რეაქცია როცა გაიგეთ რომ 24 წლის ვაკო ყაზაიშვილი MLS-ში გადავიდა სათამაშოდ მეწყინა მეც არაფერს აღარ ვიტყვი როდესაც ჩენი ბავშვობის წვრთნელს გიორგი დევდარიანს ვკითხეთ რა რეაქცია ჰქონდა როცა ვაკოს ტრანსფერი გაოფიცირდა და სან-ხოსეშიო ერთადერთი სიტყვით რა მეწყინაო როცა ამასახში წავიდა MLS-შიო მაინტერესებს ნუ დევდარიან გიორგი დევდარიანს გავსად მეგობრებისგან ან ახლობლებისგან ხო არ იძენის რომ თქვათ ეწყინათ ჩენი ეს ნაბიჯი და ვინმე პირადად თუ დაგიფიქსირა აუცილებლად რა თქმა უნდა გიორგი დევდარიანსაც ის უნდა და რომ სამე ევროპულ მაგალ გუნდში წავსულიყავი როგორც მამაჩებს და როგორც ყველა ჩემ ახლობელს მაგრამ რეალობა სხვა იყო და რაც არის სხვა რეალობა ის იყო რომ თქვათ თუნდაც ვიტესთან გამომდინარე რაც თამაშები ჰქონდა ლეგიას და სან-ხოსეს გარდა შენამდე არც ერთი გუნდის ინტერესი არასდროს არ მოსულა არა არასდროს ამაზე გიორგი დევდარიანსაც უთხრეთ და მიპასუხა რომ მეწინაო და არ მოვიტყვები და მეც ვიტყვი რომ ბევრ ქართულ გულში მათ გვერდთა მეც გაოგნებული ვიყავი როცა 24 წლის ასაკში MLS-ში წავიდა აი თქვენ მშობლის რეაქცია რა იყო როცა 24 წლის ფეხბურთელი წავიდა MLS-ში როცა ვაკვაზეშს უღოდებოდით ევროპის კარგუნში კი მართალი ბრძანდებით და რა ვიცი ვერ გეტყვით აუ შობელი ხარ და ყოველთვის მეცელოდები ხო? მეცელოდები რაღაცა ის იყო, გვინდოდა უფრო მეტი რაღაცით, მაგრამ იმ წუთას მეტი აღარ იყო რაღაც შემოთავაზება რა ალბათ და უცებ რაღაცა გამოჩნდა ეს ვარიანტი. ორ შემთხვევაში და სხვა და თქოს რაღაც მომენტში მედგასრულებული იყავით ხო? შეიძლება, შეიძლება ვიყავი მედგასრულებული, მაგრამ იცით რა უფლისნები ხდება ყველაფერი შემოსაბა და ძოზე ჩვენ ვიტყვით რომ აი თქვა ფეგურცელი მაგარი ფეგურცელი იყო ნიჭიერი იყო იმანში მან შეუშალა ხელი აი შეუშალა ყველაზე დიდი ნიჭი მე მგონი მაინც არის შრომის მოყარეობა და კიდე ის რომ რა ვიცი ყველა მე მაგაზე ასე მგონია რომ სადაც ვართ იქ ვართ რა ყოველ შემთხვევაში ალბათ ასე მეტი ან ვერ გავაკეთეთ ან არ იყოს საჭირო ან რაღაცა რა ვიცი მე ვერ გავი იმას ვიძამ რა თქმა უნდა მე მინდოდა რომ გადასულიყო ტოპ ლიგის სადმე შეიძლებაოდა რა თქვა მაშინ ისეთი პერიოდი იყო თან თვითონ აიაქსი და ის ბუდიშ და აიაქსის ისე გულშემატკივრებმა შეეკითხენ რომ მართლა გადმოდიხარო აიაქსიო და აი ჩვენთან არ მოსულა არაფერი ინფორმაცია და ამერიკა კალიფორნია ადგილი სადაც ფეხბურთს მოიხსენიებენ როგორც სოკერს რა ხდება იქ აი ფეხბურთის თვალსაზრისით ბევრმა არ იცის უმეტესობა. ან როგორ როგორ უდგებიან თუნდაც ვარჯიშებს, თუნდაც აი თამაშზე რა გარემოა. ხო, ამერიკაში. ყოველთვის ვითარდება ამას ვიძახის სულ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ფეხბურთელები ჩადიან, არა მნიშვნელობა იქ ბოლო წლებია, ბოლო 4 წელი, ბოლო 3 წელი ძალიან ცნობილი ფეხბურთელები ჩადიან და პოპულარული ხდება ყოველ წელს და რა თქმა უნდა ამერიკაზე იმას ვიტყვი რომ აი ფეხბურთელები აი როგორც ძალიან განსხვავდება ქვეყნები, რა თქმა უნდა, როგორც აი საფეხბურთო ქვეყანა იყო ჰოლანდია და აი ხარი ამერიკა რო შეადა, რომ ძალიან სხვადასხვა რა თქმა უნდა ფეხბურთის ხრი, მაგრამ დღესაც იმდენად ცნობილი ხდება ფეხბურთი ამერიკაში, რომ აი ყველას ძალიან უყვარდება და აი იხვეწება ესე რომ ვთქვა, დიდეული ალბათ ბავშვობიდან ფეხბურთელები და აი ეს სკოლები რა ესე რომ ვთქვა. 99 მატჩი, 30 გოლი, 14 საგოლე პასი, სამ წელიწად ნახევარში რაც გაატარე სან-ხოსეში. შემდეგ უკვე დატოვე გუნდი თავისუფალი აგენტის სტატუსით. რა იყო წამოსვლის მიზეზი? როგორ შეხვდით ფინანსურად ახალ კონტრაქტზე თუ უბრალოდ შენ გსურდა კარიერის სხვაგან გაგრძელება? მეც ვიკითხავ იყო თუ არა ახალ კონტრაქტზე საუბარი მაგ პერიოდში. ახალ კონტრაქტზე საუბარი არ იყო და მეც მინდოდა რომ რაღაცა სხვაგან წავსულიყო, რომ 4 წელი ვიყავი და თითქმის 4 წელი ვიყავი და რაღაც ახალი გამოცდილება მინდოდა. და უფრო ანუ შემეძლო რომ დარჩენილიყავი ერთი წელი მქონდა კიდე დარჩენილი კონტრაქტი, მაგრამ უფრო მინდოდა რომ ისეთი გუნდი მომეძებნა, რომელსაც ვიქნებოდი კიდე 3-4 წელი და გამოჩნდა კორეის ვარიანტი. როცა ამერიკა დატოვე 27 წლის იყავი და ბეურს კიდე ჰქონდა მათ შორის მეც იმის იმედი რომ ევროპაში შეიძლება დაბრუნებულიყავ სადღაც თებერვლამდე არ გაქვს ოფიციალურ და შენი ტრანსფერი ახალ გუნდში. რატო გაიწევა ყველაფერი ამდენი ხანი ელოდებოდი რამე კონკრეტულს
Și am de nicăieri vreo debodi, ori am anu zâmbeuri adamiani, cerda zâmbeuri a gata spir debodă, magram să vorbim și gamuțta coreului gundi. Ce am de gata să uită, cos kiostepe sunt doar și niște apane perioade. Egre, în din gund sunt doar roese, situație ro ce am găsit vala zâmbeuri, ai panut tine, consider gata gunde bii, o magram. Ideea este că eu mi-am concret uat, dar ar avea să ne perioade, ar gama ugzaunia, da. Bolos rugaița da uritue gavida, cam am examenat oferic Ulsan Madar, merg la Nahir Ulsani, logori gundiți, colomimat, azi campion al Liga Moigo, da, suga martul pe bursa, am așa sunt campion, am vizit ca discovăț, ar trebui pe Cria Beurida. Da, uite. Ce a hodit să-mi cred Corea și? Ragi Gunada Radakuto. Ai, Ragi Gunada Radakuto. Ai, Ragi Gunada Radakuto. Zuta din doctor a sătuit o dimi, dar ce mă agint, mă vinți ce vinți cami că te-ai zgundi este rotcat. Mi-a trecut zâns să pot putu cu ana, zâns disciplină bunui cu ana, zâns s-a tăcut de bacriminalida, zâns ucart pe burti ora, da mete s-a rotcat de ai primele ori tu erați cum unul cineli a da gici și s-a xal cu ana și a xalni. Tot ce a de cebi a xalni a de cebi n-a xoada, ce gwe bahu cu ana s-a rotcat unul, magram tawari si xoro. Ismi trebuie să pergurti zâne un cuart, da zâne magar gunți ceau de odi da, marfalat negrei gauri. Ce an trebuie să obret merubric am avut iti ceotim ze irti trei pergurti tenert atat, si reventum pergurti le bitavand irti stres, da cel mi trebuie aici se verga ige menstruat gasat al si telefonul trebuie o aer azgulis xamde. Ar avut mezare voda, la fel ca ige ne. Am numat cu. Ați eu am numat cu frumos. Am mezare voda albat, rador, la fel ca ige ne ați numat cu. Aha, gasa gevia. Să nu scop tare. Na chet. Mă dau ugele, nu mă etchi martle, raza. Am mai șerit în condiții de serios, în concentrație, am ce de vădă, mă ghid. Să nu scop tare, gunci, gundepși. Ai, ce are mi-a bis de agrița, vă scriu cu ozer tuli gundi romele. Ar azi așa dau geni mi-a buvar, este martle, armah sende, barada. Tida ce e bine, albat mai America asta, nimic doar America și mai înțe. Ce-amuță religio, e se vida, ca crule, e hoda, ca o să titra. E profesionalism, sa i dânga mai mult, așa, am dones. Al profesionalism. Nigerlandei și asua, adreul, să-și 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 adreul, să Holandia campionatul acesta, magram Holandia simită o izacrilă, ori să amigi unde ai axi pe inordi, de pe SUS, de unde biarea, în momentul în care sunt în Europa, doneze gamodien, magram, dar în arcenie ai scoag unde bi, tau și spui ceva, dar e corect campionatul acesta. Dar o țanstra pe biarea, în reacție bi, au strapii, da, pe burti sta mașiți, da, Holandia și stai sur, gundiari, bolul adgeze mai sus, si lopsro pe burti ta mașu, da, burti ta mui ta nusho, i ca ce greia, da, nu, da, didi, sara, arăz gau, praro, ai, e trairia. Peter Boshi, Vladimir Waisi, Temu Kecveda, Willy Sanioli. Da, alge, i sot hemtorneli, mi-a otrădat pe Irlanda, șentuis confortul obis, mi-a dat, uite, tam, axeni, și dar avem zgau să vebi. Peter Boshi, Peter Boshi, imitaro didi khani momentia da chemis auketso tslebi mkonda albat rats mkonda tsarsulshi Peter Boshi. Pirveli Peter Boshi. Meore? Meore YC, imitaro qualaze meti goli nakrebshi gavitane YC's periodchi da dan sasiamono iqo YC-tan etat tamashi. An YC-tan tamashi YC-chi. Mesame daurcha Ketsbaya da Sanioli. Mesame ai Kezba Yazda Sanioli mai inserta dau ca nebdi imitoro Oriwestan armumitia isro gamomina ce mi se zlebuve bi ra bolomde gauxnili qavi da srotka Oriwes dau ca neb mesame Chun kuno Vladimir Waisdan interviu da tkoan ro mokhvazeshutan khshi shemtkhovebshi martivi ar qopila mushava misi mentalitetdan gamomdinare razgulis ari qo martivi namdilo Iți rasculis mobda, da. Am hasete tu pe urteli, aris. Iți citra bavșoba și eha, pe lar bili, da, mobieria, da, eha, manam ragațat dițarmate, ba sahce, upro adulia, mati martua.
მწვრთნელის აქვია სიძლიერეც იმაში გამოიხატება, ეხა ბავშვების მართვა და ვარსკვლავის მართვა, რომელსაც აქვს უკვე დიდი ანაზღაურება, აქ ორი განსხვავებული საკითხია. Მე სიმართლე რო გითხრათ, ეხა იმ 19 წლის რო შესრულდა და ვიტესში წავიდა, მის მერე ეხა აღარც მიმუშავი, ან კი სად უნდა მიმუშავა, ის ევროპაში იყო და ესე ურთიერთობას ისეთი ხშირი აღარ მაქვს. Magram ეხა რთული და მარტივი ბავშვი არასდროს არ ყოფილა. Აქვს თავისი ხასიათი, არის პიროვნება და აქვს რაღაც თავის შეხედულებები, რომელსაც ეხა მე ვეთანხმები თუ არ ვეთანხმები პატივს. Მე ვლადიმირ ვაისთან მქონდა ინტერვიუ და მან თქვა, რომ ვაკო ყაზაიშვილთან რაღაც პერიოდებში მის ხასიათებზე გამომდინარე არ ყოფილა მარტივი მუშაობა, რასაც დაეთანხმა გიორგი დევდარიანიც. აი თქვენი აზრით რას გულისხმობდა ამაში? Ar vici, verge, uite, alba, celeba, va costa mi pretenzia cu data mașină, da, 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 acas Gegonaro, prometit amași în Bouce, da, da, și el va acas la acas în Bouce, am dagoare, rogit ca să-mi atli, aha, zutat verget, uite, mă gram, sa, arbat ca să-i atis bralicico și el va, ro, ce a guivarda i sezoni. Sfota și Oris, Vladimir Oisma, Mitharo, Tornic, Ocris, Tanda, Uau, Azer, Tan Mușova, Mati, Hasia, Tebzgam, Arco, Pilu, Marte, Vioda. Ocris, Vici, Sodim, la Șenze, Camicul, da, da. Ai rato mi traeg? Arvici, ne orice unde ai gătit. Arvici. Marta arvici. Rato e cu tulli, arvici. Cu asta stau și azi riac. U agresat, mă gzale bulita, tam da bali bau și eu. Da, arvici, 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 თუმცა იმ პერიოდში რაც ჩვენ ერთად ვიყავით, არ ქონდა არავის იმის საშუალება, რომ გამძრალიყო და რაღაცა ეთვითნება, იმიტომ რომ მაშინ ჩვენ 8 კვირიან შეკრებებს ვაკეთებდით, წელიწადში 2 ჯერ და ფაქტიურად სუსგო შეკრებაზე ვიყავით. Და სულ მეტალყურეობის ქვეშ იყო და ძალიან წაეხმარა ის 4 წელი, მე ვთვლი, რომ მისი წარმატებისთვის რაღაც ძალიან წინგადადგმული წლები იყო. Când am ajuns într-un fizic, am avut un zilier, iar copilul a trăit, s-a întors cartul, a fost traumat, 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 a ამოსამზადებელ პერიოდში გიხსნით, რომ 8 კვირა მიდიოდა ცალკე ფუნქციაზე, ანუ გამძლეობაზე მუშაობა, ცალკე სისწრაფეზე, ცალკე ძალაზე და აი ამ ყველაფერმა გამოიღო შედეგი და ეს უკვე ბოლოს, აი სადღაც 2 წლის მერე უკვე მან დაიწყო როგორც წამყვანმა, ნაკრების ერთ-ერთი წამყვანი ფეხბურთელად თავის გამოჩენა. მანამდე მე ვხედავდი თქვათ და აი რამდენიმე მწვრთნელი ვინც ჩემთან ერთად მუშაობდა მის პოტენციალს, მაგრამ ის სრულად ვერ ავლენდა. Magram, aia am fizicuri momzadebis mere, ucoe, așcarat, gamorce uligahda. Gheorghe Devdarian, am mitharom, rota ce mi-am uita, tehnicul a fost gamorce uligahda, magram fizicul a fost gamorce uligahda, cum de lepso, magram, șemdec muumatau, trestre obit, este gamorce uligahda, pe urtele harșeni, arma gobne gamorce da, șeni corpusi tamași, ariș, este pilius șeni. Ai ramu menci muumate fizicurat, da. La un moment ce gătita, șeni sicuarule, fizicuri, vardișebi se mimart. Anu, aru, ți-ai simțit că dida troese, trenul gym și da trenul jos copilul ca visul, că tira ca să nu ai mai vardișe, dar ți-o nebide la mi-ar copila. Aru, ți-ai zis că te bune brivi, bune brivi, Gianni, ai să rot cu alt. Da, ho, anu, ți-i rari, dan, uih, enep, ce-m corpus ro, zahian, ce-m, ai mut, tamaș și zdros, prokșirat, uih, enep, ce-n, ai tani, ce-a dgma, gamut, ce-a dat, ria leba, da, iar, fikro pro, zlierivar, magaș, da, aș zlierivar, imas, ismindaros, ugamu, uih, enep.
Ola ferecare tot jocuri de cerere, da, arăzdros, ar măxus și ni tramva. Ai mini tramva să ar măxus, dai. Orhana irat, chiar chem tot gânde. Chiar au chiar. Aruit, orau, pune privia, da, aia, ola zi magari șeg din nebaro, rosa jamurteli harda, imedi macro se gândesc. Nu bune privirti, am agram. Taus tu arma uare, argișul se gândesc. Dar era drogorul, ai taus, sit hep, sandina tihep, romul, și zigis grafici, rogoria, coibis grafici, o, cu et haos. Coibis grafici, țan, se ariru, ai romi ușua, dar ați mine roșeu, ce am urat, cum am uimat, da, ca suc de mister, cu atrada. Upro ai susul pro regim și vicosu, obel gamesul pro rasati minimum medzinos, da, zinaus, a ce am tu ziliar, o zi nici nu lovani, roi rom zinaus, rasat din aclebi, ai rungoni, ar roi, armidzini, martfara, roi cu izebda. Cu e basan dacă o și revit, o jahi da guanța, pe rulic și hlasmit scops, da, za armih mare bara. Wakoskovi s-a creștin, am din adhar, chartuli, da, o zi așa, drisim o zi de bagizus. Si procentit, ar chartuli. Horci bostneuli. Upromitat, horci bostneuli, horci bostneuli. O să știți ce sunt nevaluța, ris, am zis de vas cât hus. Hachapuri. Hachapuri, hinkali. Da, o să peri, da, să știți. Cartuli, da, calorii. Ჩვენ გვაქვს ესეთი ის რომ კვირაში ერთხელ როცა დასვენება აქვს, როცა თამაშის მეორე დღე არის, ერთი დღე ვაკეთებთ იმას, რაც გვინდა, ანუ სრული თავისუფლება გვაქვს ისეთ დღე და ეს არის ხინკლის ხაჭაპურის. ხინკლის ხაჭაპურის, ნუ შეიძლება ბურგერიც იყოს, მაგრამ კვირაში ერთი დღე ხო. ესეთი ამბავი მსმენია. Roața nacrepsi, Vladimir Vaisma, o marginală de itamașo, o opile la gamot cu o, opile se cimt, o laie cu cum se va arginală de. Vingit, ha, mi-i haide aici. Tu ar merge cu mașina, ar găti în pasul ăsta. Martalie tu ara. Aș mi-i haide, ce da ghet cu martalie tu ara. Nu opile, ce-mi trova, o laie, opile sunt. Hai, mă bagați la ugeri, vin zghit hramași. Nu-i ce-mi ghit hramași. Mai smat cu a? Ara, voi salut cum. Mi-aș fi zghit, ghit hramași, mi-i pasul, opile tu ara. Ro, ai are confortul, poți să-ți gândești, ați vrea un sac cu tata uscarga, ghet cu ai ara. Ara. Abar a toi, colo su ara, din de indame și mumit, iar dacă și nu mi-ți ce-am pozit să zic copilor. Tundat serbet, tandro, moment în conda, marjuni vihaui. Marjun, marjun, șeteva și arăzut să-mi tamă și mardă dacă ești. Da, mă sunt copil, da, mă sunt copil. Da, mă sunt copil. E rechit copil. Bă, lăsa nici el, te-am gândit, eu mă lăsa o desme colie. Ocri. Ocri. Da. Ăla zi măgari mi-e tot ce-i ține ardegat schita mașia? Cristiano. Cristiano Ronaldo. Picrus. A, real, real, ta, ho? Uite, e regal ixene. Ăla zi măgari ce hubi, lăsați gasahtel și ce trebuie, ha? Ăla zi măgari ce hubi, ho? Teo Jensen tu gaxus, Teo Jensen, uite, și te-am așa legenda, iar și ți ho. Da, e da, mă gândesc că aș fi scurs. Mă gândesc că da. Mă gândesc că da. Dar mahsus, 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 ragața ai meore burse, când mă gândesc burse, tu ragața zic că am atunci. Da, i se șeful în etma zic că am atunci, siro, ai, da, ești mai zic aici, ia ori, era, da, e ca irti gundis legenda, e ca meore gundis capitan, era, da, se gama uidaro, mai zic că așa mi-a visit gaidana. A, gundelebi. Gundelebi, gundelebi, ho. Ca să te schimbe un pic. Ho, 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 am văzut ce lize mă mi-a cum de mă dau acare, tu ești manet, s-o da? Am ce lize, ar uite să-i creep să mă mi-a cum bădă și. Păi, vreau să-i gata, mi-a cum bădă. Nu e o istorie bine cneva. Care e dar chance? Tu să ai visat, visat cu kit house, ai binari umor, de cam orice ori ne creep și eu, ai avea la pe urtălie, ai șenze la paracopsta. Ar martla e să-i tonez, ia și ani umorul lui tu se vede. Tu ești așa ceva pasiv pe care ce-mi umor. Mă rog, eu nu am dat sine. Ori s-a micat sigi, vin martla hada opt, da, autobus și sula para. Vine pe hart. Ne cu elita iar, atât mă unda, da, e cu schi. Anu, când scobi șec, n-ai gicoarta, ai scobi ze când scobi zgada te, ba. Da, e gari, am antgamot. Da, tu șegi zile, gari, să nu ai neagre. Și ai momentul ăsta ძალიან მეური იცინეთ აი აი ძალიან მეური აი ხო სულ რა ხარ ძალიან მეური აი მართლა ძალიან გამორჩეული არ არის ეგეთი
ai zâr, ai xoge unu, ce să mi xai să dau jude bitor, tot bușit da, ai să iau colept da, ai coala să iau colept. Bolos uisau colept. Egre, anu, anu sudat gergam odis daram, anu ragat saș gergat da odis, prost prost ai. Arau. Ușa iau colept, ușa ai ertmane zis că am avut are tras xada obtra da. Ai să rovi gat să se mese maxodes concret vad martlara, îmi trebuie zâr pe uri gat da oba da, zâr pe uri umoria da. Uau, azașuli ojachși. Şi როგორი ხარ? Aru iti aru, itchi a carier. Şi eu nici am să nu mai dansez da, mai dansez garet. Ai o să aşteşti scoada scoada mea, nici așa se tebitaţ. Ar albat este iubar, mai dansez rat, mai dansez iubar albat e greşeş scoai zogiru aru cure progoria mai dansez da, ca uşire braga să sro caret scoare băşte gătik ne albat xora, albat e gătiu ara. Hatcam unde colotuşule baru câte siiho, magram altari. Ai razi riziende, bine stadionul opnisat. Stadionul opnisat, riziende, bine. Ai razi ca o riziende, bine, hai, magrat, locul riziende, ragat. Ai rotsan tulian, albat. Rotsan tulian, anu, și ai zis, bine, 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 ai zis, ei, magram upro patara rovi ca uida halgaz da mașin. Da. Da, zahar mina lia, da, arali s-o regalat cu adevărat. Da, da, ai ramu meci ia, zrep magas, ai rasakil, da, ai ce magis ca azi, de valo tsudia. Ai, hoge unul mi-a legia și zahar beuri muhtara egeti ragat sa gana muhta taos, da, magis mere roge unul rogit hariro. Pe uri gamo se leva mi-i uiget cu abat er terti egari, da, aru ai ce in erobia controlul, da, ratcom unul arali sa seamun, magram gundia da, o să dau tăsăci cu asta pe riau iți cleva. Sărșul a gazgă puțu des. Și ai tăiat gipte gal etepto. Where? Televizor și un PlayStation și tu gal puțu da gal aget. Și ai tu da aget da. Și le-ai tăiat burtul să tare. Rătșe mi-ți le-ai găsit dar ei dar o școală și are nechada cât să mă spun irovar, hotande. Nu a bășchită de semilia școlășe, xutan de ușutete bânde, nu ar mai vrea modi anderat, mereu mă urmăre naivitatea dorită. Plus am găsit rotsa, uco viteșt amasă ude, chiar când amas, costurat mă sus. A rășii, ce la imișin lecșentus. Izrde bide, u probe ura cât ceb spicrob, da u pro serios la ducure pțchore băsra, da pe uria ta spicre gicinde vada, da să interesot, să interesot. Și atunci dacă ați scăzut, s-a interesat, ai ținut să te ia Damian Nicolaus, ai zgamot, s-ar da picte video, tau zgațira. Imediat, Siamone Vasile, am video, scurebit, mă chisez ca să ne vom geotimis arhist, armgenia, aici arabe ti da madlo, ma ceni guercit gomistis. Ce e tu, mașina, ce obite și eu, acum am agahta. Rugor și ei, ce au rugor, s-a Damiani, am cu apreșnul, dar avea chartul, eu v-am șobit să aflați din proces. Ce e tu, ala, gaizar, da, uțe, praga, s-a ierat, am agahta. Magram, ყველა ერთ ცდილობდი, რომ მას კარიერაში ხელი არ შეშლოდა. Და რაღაც ბავშვით არ ყოფილიყო დატვირთული. Მაგრამ თვითონ თვითონ რა თქმა უნდა იყო ჩართული, მაგრამ მე 100%-ით ვაკოს გვერდზე ვიყავი ყოველთვის. Მე მეხმარებოდა დედა, ძიძები და კი ვეფერებოდით, გვიხაროდა შვილი, მაგრამ უფრო მეტად ნუაზე მივხვდით რა არის შვილი, იმიტომ რომ ამერიკაში მოგვიწია მარტო ყოფნა. COVID-ის პერიოდი იყო, ვერ ჩამოდიოდა დედა ჩემი, ვერ გვეხმარებოდა ვერავინ და ჩემი ორსულობა ემილია სუაკოს ყავდა სუაკოული და მე მშობიარობასაც ვაკო იქ დაესწრო და ამიტომ უფრო მაშინ მივხვდით რაღაც ამ მომენტს. საქართველოს ეროვნულ ნაკრებში დებიუტი თემურ ქეცბაიას დროს შედგა. გახსოვს ვინ გითხრა, საიდან გაიგე ეროვნულ ნაკრებში გამოძახების შესახებ? არ მახსოვს. Ხალხო დაფიქრეთ, რამდენი არ მახსოვს იყო? არ მახსოვს, იმიტომ რომ მე კაშოს და ჭანტურას სამი მომითამაშე და ეკთამაში და ჭანტურას ქონდა დებიუტი და ეგ ვიცი და ერთად მოგვივიდა ლიხტენშტაინთან. ხო, სამი მე ჭანტურას ერთად ქონდა, პირველად ქონდა ერთად დებიუტი და ერთად მოგვივიდა ესა რა ქვია, მოწევა ნაკრებიდან რა და სამი ორივეს ერთნაირი რეაქცია აქვს. საქართველოს ეროვნულ ნაკრებში დებიუტს რა რეაქცია და რა ემოცია შეადარებდი?
ყველაზე მაგარი შეგრძნება იყო, იმიტომ რომ მთელი ბავშვობა საქართველოს ნაკრებში ოცნება იყო ჩემი რომ მეთამაშა და მე რო დაიწყო 17-19 წამდე და ახალგაზრდული მაქედან ერთი ნაბიჯი გაკლია რა, ესე რომ თქვა ახალგაზრდულიდან ეროვნულამდე და აი რო ვითამაშე ძალიან ძალიან დიდი მაგარი სიხარული იყო და ძალიან დიდი შეგრძნება იყო რა. მატჩი ეროვნული ნაკრების მაისურით, რომელიც არასდროს დაგავიწყდება. შოტლანდიასთან ერთი 0-0 მოვიგეთ. ხო და როდესაც პირველი თამაში იყო ნაკრების ჩემთვის, როცა ჟურნალისტის სტატუსი იყო, მე 15 წელს ვიყავი. და თამაში მე შეთანაც ვისაუბრე მაშინ და აი მაშინ მივხვდი რომ რაღაცა განსხვავებული ხმა გქონდა რა. მაშინ ამდენი წელს იყო 13-ის? 15. და 22 წლის ვარო, აი როგორ ხარ 22 წლის? არ და ხარ აუ. ხო, კაი. ფეგურტელი მე არა რა ზრდა მჭირებოდა ასაკის მოყოლა. ო არ ვიცი. ნახე, არ გჯერა, ხო კი? არა, მჯერა. თქვენი ემოცია, როცა ვაკყაზაიშვილი ეროვნული ნაკრების მაისურით ნახეთ სტადიონს. აი რა განცდა იყო? მე გეტყვი საბა ემოციას, როცა გავიგე პირველად ამერიკან 2008 წელი იყო. თემური დამირო გაფოცხერია რომ ვაკო გამოიძახეს 16 წლამდე ნაკრებშიო. ეს მახსოვს სად ვიყავე, სად ვიჯექი, მანქანაზე საჭესამი ვიჯექი, ვაჟაფშაველაზე ვიყავი და აი როგორც გუშინდელი დღე ისე მახსოვს რა რეაქცია მოხდა, აი კინაღამ რა ვიცი რა ძალიან ისეთი რეაქცია მქონდა. ხო და იქე და მე რა თქმა უნდა ეს არის რა გითხათ ახლა ზოგჯერ გონიათ რომ ყველას მაპატიებს შენდობას ხო ყველას და ერთმა ყველა შეუნდოს თუ კი და მე ხარს გონია რომ ზოგი დაწერენ რომ აი სამო არ ჩამოდიან ან არდებენ რაღაც მე ვერ წამე ჩემი შვილიდან გამომდინარე ვიცი რომ რაზდებენ მიჭები საქართველოს ნაკრებში როგორ უნდა ჩამოსვლა როგორ უნდა კარგი თამაში და როგორ უნდა რომ გამოუვიდეთ მაგრამ რა გითხრა ახლა არ გამოდის ზოგჯერ რა როგორც თან თავსემო ძა ხო არ ვიცი ახლა არ ისიბრალია როგორ არის იმას ნაკლად ვერ ვიწყი რომ ვინმეს არ უნდოდეს თამაში და არ უნდოდეს კარგად შეასრულოს თავისი საქმე და მე ისიც ვიცი რა რა დღეში იყვნენ ბიჭები თქვა ეს მაკედონიის თამაში ისე გაგზელდა მაინც იმდენი ხანს გადაიდო მე ის თამაში და მე ორი დღე მე როგორ ვიყავი და ისინი როგორ იქნებოდა ვისუნდა ყველაზე მეტად მაგ თამაშის მოგება სიტყვაზე ხო და ყველაზე მეტად განვიცადე კიდე რა იცით აი ეს ევროპის ჩემპიონატი რო დაიწყო და მაკედონიის თამაში რო იყო машин метки წარმოვიდგენით ყველა ჩვენ რომ მოვიდგინო ჩემი შვილი ყოფილიყო შეიძლება აქვეთში რა ძალიან ისეთი შეგრძნება მქონდა დღე როცა თქვენი შვილით იყავით ყველაზე ამაყი რომ ის არის ფეგურთელი აი რომელი დღე იყოს სხვათა შორის რა გითხრა იცით პირველი რომელიც ძალიან დიდი სიხაული მომანიჭა ის იყო აიაქს რო გაუტანა დამატებით არა მთავრდებოდა 0-1 რომ მოიგეს, კი, მახსოვს 0 მოიგეს. ვანდერსა არის რეაქციას მახსოვს მან. და ისა რა ქვია, ნუ ნაკრებში გატანილი გო ყველაზე აღფრთოვანებული ვარ, რა გითხრა, ყველა მიხარია. აღარ ზოგი ხან ახლა რას ვფიქრობთ, შე დაწყებული ხო შევიყვანე საბას კუ მაშ ფაბრიკულთო სკოლაში აი როცა იყო 6 წლის თუ 7 წლის. და იქედან დაწყებული ხო ყველა თამაში, რას კი თამაშობს და აი ხლას რო თამაშო, ერთნაირად განვისტი ყველას. დიდი სწობა არა, ახლა ყველა მშობელი დამეთანხმება, აბა ესნაირად ახანდახან ფეხი გამექცევა, ხან რაღაცა ვითომ იმ უნდა მიიწვდებოდეს, რაღაც იგივე ის მაგ არავით არის არის და ამიტომ რა ვიცი, ბევრი რაღაცა ხო რა. საუკეთესო ატმოსფერო საქართველოს ნაკრების საშინაო თამაშიდან. ალბათ აიხლა რო იყო ბოლო თამაში. მაკედონიასთან. ყაზახეთანაც მაგარი იყო რა. კი, ყაზახეთთან, მაგრამ მაკედონიასთან მაინც აი პირველი ვეწუთიდან აი რაღაც ისეთი შეგრძნება იყო რა ძალიან მაგარი იყო რა ყველაფერი. რა არის დინამო არენა შენთვის? დინამო არენა არის მართლა ჩემი საფეხბურთო სახლი. ძალიან სასიამოვნოა აი თუნდაც რო გაიული ან და ხედავ აი ძალიან მაგარი შეგრძნებაა და აი მან თამაშიც ხო ძალიან მაგარი. თან მეტყოდეს ნაკრების მე. ბეურჯერ გითამაშია სავსე დინამო არენაზე და რაღაც ესე შეგრძნება რჩება რომ ტუნელში ჯერ კიდე ყველაფერს ვერ ანუ არ არის რეალი აღქმული ეგ გარეთ რა ხდება. რა მომენტში იაზრებ რომ სტადიონზე სრული საფეხბურთო ბუმია? ალბათ ჰიმნზე როდე გახარ რა, ჰიმნიდან იწყება ყველაფერი და შემდეგ რო იხედები რა თქმა უნდა აი ის მომენტი აი ამიხსენე თუ შეგიძლია ჰიმნის სიმღერა რო იწყება რომ თავდება და აი ხალხი როინგრო სტადიონი რა გემატება რაღაც მაგ დროს
კი მაგ სტადიონზე უფრო მაინც შენი გუნდელების ხმა ისმის და გამხნევებთ ერთმანეთს და ბიჭები მაინც ბიჭების ხმა უფრო მესმის სიმართლე გითხრა და კონცენტრაცია უფრო ბიჭების ხმაზე მაქვს რო აი მოდი და თვითონ ვიდრე აი გარემ ხალხზე რა თქმა უნდა ხალხის ხმაც ისმის და რა მოხდა სერბეთთან იმ მომენტში როცა ჯამას პასი არ გაუკეთა და კარში დაარტყი სავსე დინამორენზე გოლის სურვილი იყო თუ მართლა ვერ დაინახე. ანუ მე მოდი შემოდა შეიძლება ვერ დავინახო, იმიტომ რომ საფეხბურთო ხედვა არ მაქვს და შენ რო თქვა რომ ვერ დავინახე, ოქრიზე ესეთ პასი გაქვს უოლსთან გაკეთებულიო. ეგრე ეგრე სხვადასხვა რაღაცა სიტყვა. გეტყობა რომ ფეხბურთელი არ ხარ. ისე რაღაცა ეტყობა. აი ამიხსენი, აბა რა. იქ არ ხარ სტადიონზე. აი ამიხსენი მაშინ, აი შენგან მაინტერესებს. და ეგრე ერთ თამაშება ძალიან მაგრა ითამაშა და მეორე თამაში ვერ ითამაშა და მე ხა ოქრი რო გაიქცა და იქ პასი რომ მივეცი დავინახე, რა თქმა უნდა და მეც იქ რომ პასი შემოგიყოლეს უკვე იცოდი რომ და დაგერტყა. ანუ გადაწყვეტილი ხომ არა? ანუ ისე გამოვიდა რომ თითქოს გადაწყვეტება ვერ მივიღე. კაშს არ დამირტყია, იმიტომ რომ არ გავდა ეგ კაშს დარტყმას. მაგრამ რომ ერთი იმას ვეტყვი 100% ეგრე იყო რომ და მენახე ხა ჩანა რომ იქ თავისუფალი იყო, პასს მოცემდი აი 1000%-ით. უბრალოდ ვერ დავინახე. მაგ პერიოდში იყავი ლეგიაში უთამაშებელი. შეიძლება თუ არა რომ აი მაგან მოახდინა გავლენა რომ სათან გახდეს მოვლენას ფეხბურთელზე, როცა ფორმაში არ არის, ეგეთ გადაწყვეტილებს რო იღებს პირველი ეგ არის რომ თავის გუნდში ალბათ არ თამაშოს. აი ამ მომენტ შემდეგ პირველი კომუნიკაცია ჯანოსთან როგორი იყო? და რა რაზე ისაუბრეთ? აი მარტო ხო სტადიონზე ბევრჯერ გიჩუბია პასის არ მიცემაზე, ხან იმას არ მოუწია, ხან მე არ მიმიცია. არა, ნუ მაგ მომენტში სიმართლე იგით რა მართლა ხუწუჩი გაიარა ყველაფერმა რა. აი რა, იმიტომ რომ მაინც ფეგურტელები ხარ რომ გაუყვეთ ერთმანეს და რაღაც მომენტზე გავეკიდოთ, ეგრე არ ხდება და ხუწუჩი თამაშის მერე ხუწუჩი მორჩა ყველაფერი. იმ მომენტში გაიაზრე რომ შეიძლება ყველაფერი დაგემთავრებია თუ აი შესვენებაზე რომ შეხვედი. არა, სიმართლე გითხრა, ხა შენც გონია ისე მეკითხები რომ გონია რომ დავინახე და მართლა არ დამინახე. რომ დამენახა და არა, მე იმას კიდე ვიცი. მე გეკითხები აი რომ ესეთი მაგარი მომენტი რო იყო, როდის ხო ხო რო გა მე ფეისბუქზე ვნახე თუ რამელიღაც ინტერნეტში ვნახე რომ აი ორი ერთზე ვიყავით გასულები და უნდა მაგ თამაშად მალე ვიყო ლატვიასთან თამაში და მატჩის წინა პრეს კონფერენციაზე ვაის მეთქვა რომ იმრიად განცდი და ვაკუ ამ მომენტს რომ მთელი ღამე რო შევედიო რამდენიმე ტიროდაოდ მართლა ესე იყო აუ ცემლი ხო რა თქმა უნდა იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თამაში იყო 1-0 ვიგებდი და მაგ კონკრეტულ მომენტმა გადაწყვიტა ხო რა თქმა უნდა და მე შემდეგ თამაშის მერე თამაშს მე არ იყო ადვილი ჩემთვის ის რაღაც რეაქციები, რაც ხალხის რეაქციები იყო და ის კომენტარები, მაგრამ აა ხო რა აი ეს ველაპარაკე და უთხარი რომ ძალიან განვიცდიდი და შენ თამაშზე თამაშს წინას თქვა რა. აი ეგ პერიოდი არ იყო მარტივი შენთვის, ნუ ცემის გამო რომ ლეგიაში არ გიწევდა თამაში და სოციალურ ქსელშიც ჩაქვრი, აი აღარ აქვეყნებდი პოსტებს, არაფერს არდებდი. თუმცა როცა დაიწყო პოსტების დადებაც, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ქართველი გულშემატკივარი სულ გახსენებდა ამ მომენტს. განიცდიდი? თავიდან პირველი 10 დღე რა, ორ მარტო პირველი 10 დღე განვიცდიდი და ცოტა ისე უყურებდი, მაგრამ შემდეგ უკვე არა მართლა. ოდესმე გულშემატკივართან სოციალურ ქსელში დაპირისპირება მოქცულია? არა. არა, მაგრამ ერთი ორი ისეთი იყო, რაღაც ძალიან გადაკიდებული მყავდა და რაღაც ძალიან არა საფეხბურთო კომენტარებს მიწერდა და ფიქრობდი რომ მე დაუპირისპირებული ვიყავ, მაგრამ და მე ჩაიარა. ყველაფერმა ჩაიარა და რომ შევხედე რომ მართლა ვინ მიწერდა კომენტარს არაფერი. ალბათ ყველაზე მეტად მის ცხოვრებაში მაგ მომენტმა იმოქმედა, ანუ ყველაზე მეტად ძალიან ნერვიულობდა მართლა. და არელოდებოდა, ანუ ნახე ნაკრებში ვაკოს ძალიან ბევრი გაუკეთებია. ათეულში არის ბომბარდირის. უფრო წინაც ათეულს უფრო კარგად. ხო. ხო, მაგრამ ათეულში არის, ხო? ძალიან ბევრი კარგი რაღაც გაუკეთებია ნაკრებისთვის და უბრალოდ მისთვის საწენის იყო, რომ ამ ერთი მომენტის გულისთვის ხო, ეგ არის ფეხბურთი და მეც მას მაგას უხსნიდი, რომ ერთ გოლს კიდე გაიტანდა, პირიქით შეგაქებენ და კარგად იქნება ყველაფერი და ესეც მოხდა მერე. რამოდენიმე თამაშის მერე გოლი გაიტანა და რა თქმა უნდა პირიქით წამოვიდა მერე უკვე დადებითი კომენტარები და მიხვდა როსტორსეონებადი, კი, მაგრამ მაშინ ძალიან განიცადა მართლა. 2018 წლის ერთა ლიგა და 2022 წლის ერთა ლიგა. ორივეში ჯუფი მოიგეთ, აი მოგონებები დაგვრჩა. რომელი უფრო ტკივილად გახსნდება შენ? ტკივილად გახსნდება პირველი, იმიტომ რომ ყველა თამაში ვითამაშე თითქმის
და ხარ უფრო ანუ ძირითადად მან ვითამაში რა პირველ ერთა ლიგაზე ვიდრე მეორეში და ალბათ იგი მახსენდება უფრო კბილად მაგრამ რა თქმა უნდა ორივე ერთნაირი სიხარული ქონდა ვაკო ბოლოსკენ გავედით ინტერვიუსი ჯერ თუ დაიღალე ამდენი მონი არ გილაპარაკია ხო არაზრდ არა ამდენად გაგახსენე ამდენად გაგახსენე შეიძლება რაღაც გახსოს ხო მაგრამ და რა მინდა იცი კითხვა ალბათ მაინტერესებს თუ აი ინტერვიუს ბოლოს რა რა რამე სათქმე თქვა გულშემატკივართან აი გულშემატკივრის გავლენა თუნდაც ჩენზე გულშემატკივრის მნიშვნელობა და ესე კონკრეტულად აფერს არ ჩავეძიები მინდა ვიკითხო ყველაფერი კარგათა თქვა აი შენ გასულო კარგად, ყველაფერი კარგად, იდეალურად არის. ბიჭებთან და რა თქმა უნდა, თითოეულ ფეხბურთელთან ისეთი მეგობრული ურთიერთობა მაქვს და ჩემი მეგობრებიდან მაკაცები არიან, როგორც მაგალითად 3-4 თვის წინ, რა თქმა უნდა. როგორ ფიქრობთ, ვაუ აზაიშულმა აი ამ ასაკისთვის თავის საფეხბურთო ტალანტის რამდენი პროცენტი გამოიყენა? ალბათ რა შეეძლო ის გამოიყენა. ეს მე ვერ დაგეთახო, მგონია რომ მეტი შეეძლო. კი, არა, მეტი შეეძლო ახლა ის რაღაცა ყოველას გვინდა და ახლა შეგვიძლია, კი, მაგრამ რა ვიცი, რა გითხრათ. ალბათ მეტი შეეძლო, მაგრამ ახლა სადაც ვართ, იქ ვართ რა. ამიტომ მე მადლობა ღმერთს, რომ ასას მიაღწია, გააკეთა და იცით რა შეიძლებოდა უფრო მეტი, რა თქმა უნდა შეიძლებოდა, რაზეა საუბარი და უფრო მეტი მონდომებით, უფრო მეტი რაღაცით, მაგრამ ხო გითხარით, რაღაც ვაბრალებთ რომ იმის გამო, ამის გამო. კი შეეძლო ალბათ რა. როგორ ფიქრობთ, ოკაზეშლმა 28 წლის ათხს და ამ ასაკში მისი საფეხბურთო ტალანტის რამდენი პროცენტი გამოიყენა სრულად? იცით, სადღაც 30-40%. მან ეს თავისი ტალანტი პიკს 24 წლის ასაკში რაღაცა თითქმის მაქსიმალურად რეალიზებას ახდენდა თავის პოტენციალის და იმის მერე ალბათ ეს ნიჭი რა ვიცი მე ვისურვებდი რომ საქართველოს ნაკრებსაც და თვითონ მასაც მეტად რომ გამოეყენებინა ჩვენც უფრო ბედნიერები ვიქნებით ქართველი გულშემატკივარიც და ალბათ თვითონაც თუმცა ეს მისი გადაწყვეტილებაა და კიდე გიმეორებთ რომ პიროვნებაა და მე მის გადაწყვეტილებას პატივცემ თუმცა ძალიან მეწინა რომ MLS-ში წავიდა და არა ვთქვათ Ajax-ია რომელიმე რაღაცა გრანჩი. იმიტომ რომ მას ამის შესაძლებლობები ჰქონდა და მგონია რომ დღესაც აქვს. თუ მოინდომებს ისევ დაბრუნდეს ევროპულ ფეხბურთში და წარმატებით გააგრძელოს კარიერა. ესეც ასე ჩვენი ეპიზოდი ვაკო ყაზაიშვილის შესახებ დასრულებულია. იმედია ისიამონეთ დღევანდელი ვიდეოთი, გაიგეთ უფრო მეტი ამ ფეხბურთელის შესახებ. ვისაც არ გაქვთ ჩვენი არხი გამოწელი, დიდი თხოვნა გამოიწეროთ ჯეოთიმის YouTube არხი, მოიწონოთ ეს ვიდეო, რათა უფრო მეტმა ადამიანმა ნახოს, გამოიწეროთ ზარზღლეკი, რათა შემდეგი უფრო მაგარი ვიდეოები არ გამოგჩეთ და დაგვიწეროთ კომენტარებში, ვის იხლავდით შემდეგ ეპიზოდში და რას იხლავდით უფრო ახლო და შეაფასეთ ეს ვიდეო. მადლობა მომავალ შეხვედრამდე და გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს.